და მერე რა რომ აღარ ვჩანდე ქვეყნა დაღარსად და მერე რა რომ ყველა მთვლიდეს ბოროტ უღირსად და მერე რა რომ არავინ თქვას ალბათ უღირდა და მერე რა თუ ჩემი წასვლით არ ვინ დაღონდა. მთავარია რომ მართალი ვარ უფალთან, ღმერთთან. იმას აღარ აქვს მნიშვნელობა ვინ რატომ მყებდა. არ მაქვს პრობლემა რომ სათქმელი ბოლომდე ვერ ვთქვა. ჩემი სათქმელი კარგად იცის მაღალმა ღმერთმა. ხალხის კრიტიკა არ მადარდებს, უფალი განმსჯის. და მე მზადა ვარ თუ ღირსი ვარ სასტიკად დასჯის, დავისაჯო და მე შინოდეს არც ერთი ტანჯვის. კმაყოფილი ვარ რომ შევძელი პოვნა მე განძის. განძის, რომელმაც სულიერად მე გამამდიდრა და არა განძის, რომელმაც თქვენ სულ გადაგრიათ. მატერიალურ სიცოცხლე რომ ყველაფრად გიღირთ, მატერიალურ ფიქრები რომ გაღვიძებთ დილით. მაღალო ღმერთო, კარგად იცი ვინ ვარ და რა ვარ. ჩემი ოჯახის, ჩემი ძმების ერთგული ყმა ვარ. თუ კი ღირსი ვარ დასჯის, ტანჯვის დამსაჯემ კაცრად მადლობას გიხდი, რომ გამზარდე მე ასეთ კაცად.